რაც დავბიდი, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავიწყოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი პანერი აქვს ძალიან. პოვნებაში გადაცემები არა. იცოდით, რომ ევროპული სიმბოლიკა ღრმად ქრისტიანულია. ვაშე გადაცემა და თენგიზ გოგოტიშვილი ისევ მოგესალმებით. ძალიან მოკლედ, რატომ არის დღევანდელი ევროპული სიმბოლიკა ღრმად ქრისტიანული? ჯერ მოდი იუბილე მივულოცოთ. ამ კვირაში 40 წელი გავიდა, რაც ბრიუსელში ევროკავშირის შენობის წინ აღიმართა აი ეს დროშა. და რაც დაუკრეს ბეთჰოვენის სიხარულის ოდა. თავისთავად მისალოცი თარიღია. თუმცა ევროპის დროშა გაცილებით ძველია. ევროპის ჰიმნი, მით უმეტეს. ლურჯ ფონზე 12 ოქროსფერი ვარსკვლავი წრე პირველად 1955 წელს შეიკრა. მისი ავტორია ბატონი ჰეიცი, ვინც ევროსაბჭოში მუშაობდა და ეს სიმბოლო თავის ორგანიზაციას შესთავაზა. მთავარი რაზეც ყველას აფრთხილებენ, 12 ვარსკვლავი არ ნიშნავს ან ერთი ორგანიზაციის, ან მეორის წევრთა რაოდენობას. უბრალოდ ლამაზიაო. 12 თვე, 12 საათი, 12 მოციქული, 12 ზოდიაქო და ასე შემდეგ. მოგვიანებით კი აღიარა ავტორმა, ვარსკვლავების წრე ღვთისმშობლის ხატის გვირგვინიდან ავიღეო. ასე რომ ნადეჟდასა და ანავალ-განავალის მრევლო ევროპის მთავარ სიმბოლოში ქრისტიანობის ნიშანია კოდირებული. დიახ. იმ დროშაში თქვენი პირუტყვები რომ ხევენ, ფეხით რომ თელავენ და წვავენ, თან მართლმადიდებლობის სახელით მაინც და მაინც. დიახ, მასში ქრისტიანობის სიმბოლოა. ეს დროშა სიმბოლოა. და ქრისტიანული სიმბოლოებითაა სავსე ევროპის ჰიმნიც. ისიც ჯერ ევროსაბჭოს ჰიმნი გახდა 1972 წელს, შემდეგ კი გაიზიარა ევროკავშირმაც. მართალია, როგორც წესი, მელოდიას სიტყვები არ ახლავს ხოლმე, მაგრამ ბეთჰოვენმა მეცხრე სიმფონია დაწერა შილერის სიხარულის ოდაზე, რომელიც გვიყვება ზეციურ მამაზე, ვინც ვარსკვლავებს მიღმას უფევს, გვიყვება სამყაროს შემქმნელზე და რაღაც საკაცობრიო სიხარულზე. და აქ ისევ უნდა ვკითხო ნადეჟდა ანავალ-განავალის მაყურებელ მკითხველს. გაიგეთ? იმდენი არაა ჩემი მტერი, რომ რამე განსხვავებული გაიგოთ. ამისთვის ცოტა უნდა გასცდეთ სიამაყეს პირველი ევროპელობის გამო და ზეზვასა და მზიას შემდეგ ერთი ცივილიზაციური ნაბიჯი მაინც გადადგათ წინ. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით საქართველოში თამბაქოს მოხმარებისგან ყოველწლიურად 11 400 ადამიანი იღუპება. არ ვიცი რიცხვებს როგორ აღიქვამთ, ხანდახან მეც მემართება ხოლმე სტატისტიკას ემოციურად ვერ განვიხილავ, მაგრამ აი ასე თუ ვიტყვი, ყოველწლიურად სიგარეტის წევით საქართველოში კვდება მთელი წყალტუბო, მთელი დუშეთი, მთელი წნორი, მთელი აბაშა, მთელი ბოლნისი. ასე იგრძნობ ცხოვრებას. როცა გაიგებთ, რომ ერთი ქალაქის მოსახლეობის ოდენობა, აი ქალიან, კაციან, ბავშვიან, მოხუციანად სრულად წყდება ერთი წლის განმავლობაში. ასე უკეთ იგრძნობთ რა უბედურება გვჭირს. მე არ ვიცი როგორ თვლიან ამ 11 400 ადამიანს. ალბათ მარტო ფილტვის დაავადება არაა ამდენი. ჩემი სამედიცინო განათლება წნევის და სიცხის გაზომვით შემოიფარგლება და სულ ეგ არის. ამიტომ პროფესიონალთა დასკვნაში ეჭვს ვერ შევიტან. რაკი ამბობენ, რომ საქართველო ყოველ წელს კარგავს თითო დუშეთს, თითო ბოლნისს ან აბაშას, დარწმუნებული ვარ, რომ იციან. ნეტად ცდებოდნენ, მაგრამ სავარაუდოდ არა. კიდევ ერთი მონაცემი, რომელსაც უნდა ვენდოთ. თამბაქოს მოხმარებით გამოწვეული დანაკარგი, ანუ ჯანდაცვის ხარჯი და ეკონომიკის ზარალი ნაადრევი სიკვდილიანობის გამო საქართველოს ეკონომიკას წლიურად 1,6 მილიარდ ლარზე მეტი უჯდება. იმავე ჯანმოს ცნობით, მსოფლიოში თამბაქოს მოხმარება ყოველწლიურად 7 მილიონ ადამიანზე მეტს კლავს. 7. 2020 წელს ქვეყანაში ჩვენთან მწეველად ითვლებოდა მოსახლეობის 31%. ოდნავ მეტი. 2024 წელს მაჩვენებელი 30-მდე ჩამოვიდა. ახლა მე რომ მკითხო, მაინც ძალიან ბევრია, მაგრამ რასთან შედარებით? შეერთებულ შტატებს თუ ვადარებთ, იქ 10%-ზე ნაკლები იყო შარშან. და ელექტრონული სიგარეტის მომხმარებლები უფრო მეტნი იყვნენ შარშან, ვიდრე თამბაქოს მწეველები. თუმცა იგივე ექიმები ამბობენ, რომ ელექტრონული სიგარეტიც კანცეროგენი და უბედურებაა დიდი. ახლა მოდი ვნახოთ ევროკავშირი, ევროკავშირის სტატისტიკა. ამ ცხრილში საშუალო მაჩვენებელი, რა თქმა უნდა, შუაშია, 24%. სიგარეტის წევაში ჩემპიონია ბულგარეთი, 37%. მერე მოდის საბერძნეთი, 36. ბოლო ადგილზე კი არის შვედეთი, ანუ პირველზე, 8%. ნიდერლანდები 11. აქვე, როგორც ხედავთ, აწერია ევროკავშირის მიზანი 2040 წლისთვის, 5%. კიდევ ერთხელ ახლა, ამის სპეციალისტი არ ვარ, მაგრამ ვინც მეტყვის, რომ ეს ცხრილი არ არის კავშირში ქვეყნების საერთო სიმდიდრესთან, ბიჩოკს მივაწვავ შუბლზე. დიახ, უფრო ღარიბები ცხრილის ზემოთ არიან, ანუ მეტს ეწევიან. უფრო მდიდრები კი ნაკლებს. და იქნებ იმიტომაც არიან მდიდრები, რომ სიგარეტში ფულს არ ყრიან. ამ დღეებში შეგეჩხირებოდა თვალში ან ვიდეო, ან სტატია, რომ ირაკლი კობახიძე სტალინისა და ნაპოლეონის ღვინის გაყიდვას აპირებს. ხო, უცნაურად ჟღერს, ცუდი ანეკდოტივით. ამბავი კი ასეთია. ღვინის ნომერ პირველ ქარხანაში ვერაზე, ქარხნობა რომ დიდი ხანია დაკარგა და რესტორნების წყებად იქცა, დღემდე ინახება სასმელების კოლექცია. ზოგი ცნობით 20,000 ბოთლი, ზოგით 40. მოკლედ, კარგა ბლომად. როგორც გვითხრეს ახლა, კოლექციაში წარმოდგენილია როგორც ქართული, ისე ფრანგული ღვინოები და არა მარტო ღვინოები, რომელთა ნაწილი მე-19 საუკუნის დასაწყისით თარიღდება. ზოგიერთი ბოთლი თავდაპირველად რუსეთის იმპერატორებს ალექსანდრე მესამესა და ნიკოლოზ მეორეს ეკუთვნოდათ. თურმე. რაც ზუსტად ვიცით, ქარხანა აშენდა მე-19 მე-20 საუკუნეების მიჯნაზე, დავით სარაჯიშვილის ფულით. მაგრამ კოლექცია კიდევ უფრო ძველია. მე რომ ბევრი არ ვილაპარაკო, ამ საქმის საუკეთესო მცოდნეს ბატონ ბონდო კალანდაძის განმარტებას გთავაზობთ ახლა. რომანოვების საუფლისწულო მამულების, წინანდლის, მუკუზნის, ნაფარევულის და ურიათუბნის მარნებში ამზადებდნენ ღვინოს. ხოლო ჩამოსხმის ხაზი არ გააჩნდათ და გადაწყვიტეს თბილისში, წყნეთის ქუჩაზე აეშენებინათ ღვინის ჩამომსხმელი ქარხანა. ქარხნის დაპროექტება დაევალა ცნობილ არქიტექტორ ალექსანდრე ოზეროვს, რომელიც მანგლისელი იყო. მან განაცხადა, რომ წარმოდგენა არ ქონდა ღვინის ქარხნის მშენებლობის შესახებ. მოგეხსენებათ, 1900-იან წლებში არც მაცივრები იყო და არც პასტერიზატორები. საჭირო იყო ხელოვნური ვენტილაციის პირობებში შეენახათ ღვინო. ოზეროვი დააფინანსა დავით სარაჯიშვილმა და გაგზავნა საფრანგეთში. ქარხანა საზანგეთში გაიზეიმო ვითარებაში გაიხსნა 1907 წელს. საუფლისწულო მამულებში მუშაობდნენ ფრანგი მეღვინეები. ამას ემატებოდა ქარხანაში ჩამოსხმული ქართული ღვინოები, რომლის რაოდენობამ 1980 წლისათვის მიაღწია 135 000 ბოთლს. მე მგონი ჯობს არ ვიკითხოთ, როგორ ჩამოვიდა 135 000 ბოთლი 20 და 40 000-მდე. პასუხი შეიძლება არ მოგვეწონოს. და ბოლომდე ვერც გავიგოთ სიმართლე. ვიღაცა იტყვის მხედრიონმა გაძარცვა, როგორც სტანდარტულად ამბობენ ხოლმე, მაგრამ ძალიან ხშირად ასე დროს საკუთარ დანაშაულს მალავენ. ნუ კარგი, დარჩა 20 ან 40 000 ბოთლი, მაგრამ რა ვიცით, რომ ეს ბოთლები ისტორიულია? რა ის იმპერატორები და რის დიქტატორები საერთოდ? როდესაც სტალინს შეუსრულდა 70 წელი, მთელი მსოფლიოდან მოუვიდა საჩუქრები, მათ შორის ალკოჰოლური სასმელები, ღვინოები. გამოფენა განთავსებული იყო მოსკოვის ერთ-ერთ მუზეუმში, სადაც წლების განმავლობაში არ აკლდა მნახველი. 1953 წელს, როდესაც სტალინი გარდაიცვალა, ღვინოები და მაგარი სასმელები გადაიტანეს საკავშირო კგბ-ს შენობაში. 1980-იან წლებში კგბ-მ კოლექცია ჩააბარა სამტრესტის მოსკოვის ღვინის ქარხანას, საიდანაც ჩამოიტანეს თბილისის ნომერ პირველი ღვინის ქარხნის ენოთეკაში. ახლა მთავრობა წოდებულებმა გადაწყვიტეს ეს კოლექცია ვალუტად აქციონ და ნაწილი გაყიდონ. ეხლა ნაწილი რამხელა იქნება არ ამბობენ, ჯერ უნდა შევისწავლო და შევაფასოდო. მერე აუქციონზე გავყიდი და ღვინის საგანმანათლებლო საერთაშორისო ცენტრს ავაშენებთო, მსოფლიო დონისო. კი, ღვინის ცენტრი კარგია, მაგრამ როცა არნახული ეკონომიკური ზრდა გაქვს, უპრეცედენტო ფინანსური ბუმი და ეს პოლიტიკური სტაბილურობა აღარ იცი სად წაიღო. ქვეყნის ისტორიის ნაწილის გაყიდვა რატომ უნდა დაგჭირდეს? ან რატომ უნდა მოგივიდეს თავში? შე მართლა ლიბერალო. ლიბერალებო! ღმერთისა და ხალხის მოღალატენო! ნადრევია ჯერ კიდევ თქვენი სიხარული. მე იმ კაცის დედა ვსტავაი! страна огромная! ესაა ვაშა გადაცემა, თენგიზ გოგოტიშვილის პოდკასტი. მოიწონეთ, გამოიწერეთ და გამომეხმაურეთ YouTube-ზე, Facebook-ზე, TikTok-სა და Instagram-ზე. რაც დავბიდით, იმაზე მეტს ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავალოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. Я პოვნებაში გადაცემა.